Zbisobanșii îmi debare colat, mi-a dat tuis mșoblis, mi-a zine bisahel, mi-a dat zrisine în zgarit, dacă nu zi David Mekolșului, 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 Și tău după rulat, mătușa, șeful meu, uchiul a fost amparat, uchiul a fost amparat și, cei noi azrept, angelul zept, tavar angelul zept, vala uchorțo, zeci urar se băsta. Ei am ieșit cum, tânic, cei niște cuvinte drum, carcoauli, angelul zepi, tășurtne nu pals, amparta unde bise ucșobis cămă. Da, ei am ieșit cum, câte să carcoauli. Nu ce întâi se stro, da, ikneba uke, hiluli samkaro, da, hiluli samkaro, nu, eksidre, se rogurcari zbi blizi, ce se kmise eksidre, da, nu, me eksidre, ce ikne schovele, bi, da, mișem, cum ikneba uke, adamieni, da, adamieni, aris, se ti arse, baromul sa cauk, sorivem, hari, nu, micieri, es material, lurim, hari, nu, scheuli, da, suli, romelic, aris, uscheulo, unipto. Romelic Mertidan, Mogwet Sades, Ertobliwat Mohta, este Adamian Shekna, Rogut Sazerilia, Ikna Adam Sulat Schovelat, da, ja mișem cum, cum, carcoul nu sneba Mogwet Sasamot Heshi, sneba unde se găsește Rulebina, actualul sneba Iho, magram unde se găsește Rulebina, da, tu că ai am sneba Tower Rudit, upali este trames, uite, ina starmet Holeb, da, cum, rom se uctelit Mogwet Debita, ai Rogut Ski, ai Tower Rudit sneba. Da, nu, realul atunci nu e bizar, e bizar, ar gama vorbit, orice înseamnă odhiden, ar gama vorbit, ar movina, nu e test. Nu, mohta, ucui, aki, ce e, nu, ce e, nu, ahstrule, pe ce e, dar ca uli periodi șemdec, nu, ce e, raga, celi, e, raci, copii, piruli, adamien, pe sicu, scris, vada, ta vidan, ucta, ubi, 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 Da, imar hamitza și holos suli, radkma unda, tarcea ucotavat, radganet suli, ucotaviaris, canucoet heliaris, uchtneliaris, absolut urat univto, holot metiaris, absolut ur suli, angeloze biste ademeni suli, carcoul era ca totatulia matematic urat gamutualui, procentul ima ce nebeli, ramdeni procentitatea materis. Materialul în care este tot nesu univto suli, magram, rogorscuit, absolut urat univto aris, merti. Da, bune privia, nu da, ești ora sa amut riscare, hola, cardasului Adamianis, suli midioda, Jojo Heci, suli ucodavia, i s-ar zusar, cu asta uis arsebubas, isrom Adamianis, acutare, tavisul pali nebit, ircevs, hmertan opoba, unda tu arundam opoba, akidan, ca un tineri, ca nisa zgorba, mi se maradiuli adgeli. Amitom mi-a dat mie nebromle bits irceudnen, mertan opobas, magram mesia cerki de vară, comasul, isini mitiodnen, jojoheci, magram canshoaba, matsa dat cu absolut turatul, unul dat mie nepșor, isini jojoheci, odisa sa-i opoboden, isini corom, mat condat molotini, mesii, sam snelisa, rom hmerti ar dat obda, se ima dat mie nepromle bits elodebotnen, snelis moslas, da, tadga jamiu cu jahali akmisa, ovida matshoar, cuen ieso Christe. Dar ați am sat siguturi și eho, mischeus, mașinile siguturi gankarda. Christe, ați obrivisulit, ce ați și ojoheci, mischeus, ați obrivisulit, dar nu te-ai bat, dar cum unde gano, copeliaris, da, te-ai bat, ojoheci, darhova, ojoheci, șemustra, da, is sulebi, romlebi, elude, boden, Christe, condat, taukebeli, surul, mesis, moslisa, Christe, mai sulebi, amoi, oana, ojoheci, dan, ojoheci, stați-l samot, chemia, nici amat. Da, bune privia, ucoe, tam card ahalic haureba, samot hisacil, sasupevoli mogu să ceven. Da, nu, Adamien m-a mici, ierc haureba și unda, ca i-a rusert gori gamut, da, mi stau supal neba și unda, ceamu calib, des raunda sa bolot, da, a kine gamut din ergani sa zgroba, mi se mara de ule hoedre. Usa zgrot tidi ari suflis gulmut caliba Adamien se, în ceven, oala zemet, a trodistat să merge cu oxa obares, ore, am cutrit unda, șeua pasota, am cutrit unda, da, vine hot upal. Uki duresat moțcale dăm strunului mama, holat minde same bahmerti, da, irterti, nu, ieso Christe, zahmerti, modis, ce înscade starcenat, da, absolut urat, holat pers, taugans irulat, aketeps, ce înscade, schone bistuis. Iseti moțcale are supali, ce înscade, sabolo, hoedris, mimartrom, isegi,
ადამიანი ჩადის სოდვას და სოდვის ჩადენის შემდეგ ეძლევა მას შესაძლებლობა რომ მოინანიოს ეს სოდვა და ამ ცხოვრებაშიც გარკვეული მშვიდობა კონდეს და იქეთაც მერე სასუება და იმედი კონდეს რომ არადილს სასუფეველს დაიმკვიდრებს. ვინიცობა ადამიანი თქვა თავს ბოლომდე ვერ ახერხებს თავისი სოდვების გამოსწორებას გარდაიცვლება რა ადამიანი იმ დღესვე არ განეკითხავს მას უფალი ან მე 40 დღეს ხდება განკითხვა ერთგვარად გარდაცვლილი ადამიანის წარმომადგენლები ხდებიან მისი ოჯახის წევრები მისი მეგობრები და მათ რწმენას ენიჭება გადამწყვეტი მნიშვნელობა გარდაცვლილის სულის ცხონება არ ცხონებისთვის რა გვევალება მამა დავით ჩვენ როგორ უნდა ვიზრუნოთ მიცვალებულთა სულებისთვის რა კონკრეტული ნაბიჯები ამისათვის საჭირო ყველაზე მეტად რაც ესე ყველაზე მეტად გართულდა ასე თქვა თანამედროვე ადამიანისთვის ვინაიდან ციფრულ და ვირტუალურ სამყაროში გადავედით ჩვენ ესე ცხოვრების წესზე ეს წარმოსახვები დიდად გვებრძვიან ჩვენ ლოცვაში ყველაზე მეტად არის ლოცვა ღვთის წინაშე როგორც უფალი აღგვითქვამს სადაც 2 და 3 შეიკრიბება მონვარმე შორის მათსა და მე ყველაფერს შეგესრულებ თქვენ და ისეთი წმინდა ისეთი სუფთა როგორც არის ლოცვა მიცვალებულთათვის ნამდვილად არ არსებობს სხვა ლოცვა ამაზე მეტად წმინდა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ უნივთო და აბსოლუტურად სულიერი ლოცვა ღმერთს ევედრები რომ ადამიანს აპატიოს სოდვები განწმინდოს და დაამკვიდროს მის მარადილ სასუფეველში და აი ეს არის ძალიან დიდი სასწაული ახლა ლოცვას რამდენიმე კატეგორიად დავყოფთ ჩვენ ესე შეიძლება იყოს თქვათ წირვაში ჩართულობა ადამიანი წირვაზე მივიდეს თვითონაც მიიღოს მინდა ზიარება ჩაერთოს დიდი ყურადღებით დამსახურებაში და ამ წირვაზე წირვაში ხდება მიცვალებულის მოხსენება რომელიც არის ყველაზე დიდი შეწევნა ჩვენთვისაც და მათთვისაც რომელიც განისაზღვრება ადამიანის საბოლოო ნეტარება და ბედნიერება მეორე ანუ მსგავსი ამისი რომელიც დროითი მოცემულობით შეიძლება 10-ჯერ და 20-ჯერ უფრო ნაკლები იყოს ეს არის პანაშვილის გადახდა უფრო სასულიერო პირსთან შეუთანხმდებით მივალთ და ვიხდით პანაშვილს მის გარდაცვლილის სულის სახელზე ახლა თუ წირვა არის საზოგადო მსახურება სადაც აბსოლუტურად ყველა კატეგორიის ადამიანის მოხსენება ხდება მრავალმხრივი განშტოება აქვს წირვას ხდება მთლიანად აღდგება აღდგენა ადამიანის წმენაში თუ პანაშვილი არის კონკრეტული მიმართულების მით უმეტეს როდესაც ადამიანი ჯერ ვერ არის იმგვარ სულიერ საზომში რომ თქვათ აღსარება ჩააბაროს წმინდა ზიარება მიიღოს ხომ და თავდაპირველად პირველი ნაბიჯების გადადგმა უწევს სულიერ ცხოვრებაში პანაშვილი ნამდვილად არის ძალიან კარგი და უნიკალური შესაძლებლობა იმისთვის რომ ადამიანმა ესე ზედმეტი რაღაც ზედმეტობების გარეშე დაიწყოს მცირედით და პანაშვილის დროს კონკრეტულად მღვდელი დგას ესე ერთ-ერთზე ღვთის წინაშე და ევედრება ღმერთს რომ შეიწყალოს ეს გარდაცვლილი სული და რაც უფრო ხშირად აღვასრულებ ჩვენ ამას რა თქმა უნდა მეტი მადლი წარმოიგზავნება ღმერთიდან ჩვენზე და ჩვენს მიცვალებულებზე და ესე ყველაფერი როგორც ვიცით ხდება თანდათანობით წარმატებულისკენ მსვლელობაში წვეწვეთობით ჩვენს მეტი მადლი მოგვეცემა და ჩვენს მიცვალებულებს იგივე აი ლოცვაში საერთოდ ვიტყვი არის პირადი ლოცვა კიდევ აი ძალიან კარგი არის ფსალმუნების გალობა ხა ჩვენ ყველანი გალობთ ფსალმუნებს და ედავთ რომ ისე რაც უფრო დრო გადის უფრო მეც და მეც გებულობთ და მეტი განცხადებულება გვეძლევა ღვთისმიერ ფსალმუნების გალობის დროს და ზოგადად არის კიდევ არაერთი მიცვალებულთა ლოცვა ჩაწერილი ლოცვების წიგნებში და შეგვიძლია ჩვენ ეს ლოცვები აღავლინოთ და შევავედროთ ღმერთ ჩვენი მიცვალებულები და კიდევ ერთს ვიტყვი ბარემ აქვე რომელიც ახლა პირდაპირი ესე ხაზით ლოცვა არ არის მაგრამ უკავშირდება მიცვალებულთა სულების განსვენებას და მათ სასუფეველს ჩამკვიდრებას ну რომ უმჯობესად იყვნენ ისინი იქ სადაც არიან ეს არის მოწყალების გაღება არის ხოლმე ესეთი შემთხვევები როდესაც ადამიანი თვითმკვლელობით ამთავრებს მიწიერ სიცოცხლეს ამწუხაროთ ან ადამიანი მოუნათლავი მიდის საიქიოში ამ დროს ჩვენ მაინც ეპისკოპოს ყოველ მისეს გარეში რაღაც თუ ისეთი კიდევ საეჭო არის ვაყენებს აქმის ყურში და თუ ეკლესიიდან თქვათ ვერ ღებულობთ კურთხევას ეკლესიიდან ქრისტეს გამოცხადებითი ცოდნით არის რა თქმა უნდა სასულიერო პირის ეპისკოპოსის ხმა ეს იგივე ქრისტეს ხმა არის და თუ ამის შედეგად ჩვენ არ გვეძლევა ნებართვა რომ წესი აუგოთ მიცვალებულს და მოიხსენიოთ აქაც არ უნდა დავკარგოთ ჩვენ იმედი ჩვენ ბოლომდე არ ვიცით რა ხდება
მხოლოდ ღმერთმა იცის, კი, რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება წესი ვერ აუგოთ, მაგრამ ჩვენ ვერ ვიხსენიო, ვერ მოვიხსენიოთ, მაგრამ შეგვიძლია გავაკეთოთ სიკეთეები, რომ ამა თუ იმ სიკეთეს დავარქოთ ამ მიცვალებულის სახელი და გავსცეთ ეს სიკეთე. სიკეთე კიდევ მრავალფერი და მრავალგვარი არსებობს და აუცილებლად ეს გაღებული სიკეთე შეეწევა გარდაცვლილის სულს. Ну, იმ ადამიანებს, რომლებსაც წესი არ აიგოთ, ну, ჩვენ სხვა ვერაფერს ვერ გავუკეთეთ. Холод да холод, ай ეს გზა გრჩება ჩვენ, რომ გავიღოთ მათთვის მოწყალება. Мама Давид, панашვიდე ახსენეთ, თქვენ რაც აუცილებელი არის ნამდვილად გარდაცვლილთა სულებისათვის. ყოფილი ასეთი შემთხვევები ალბათ ქონიათ თქვენც, როდესაც მოსულან სურთ რომ პანაშვიდი გადაიხადონ, კონკრეტული შესაწირს მოუტანიათ, ასე ვთქვათ და დაუტოვებიათ სია, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი გარდაცვლილების და წასულან. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ თავადამ ლოცვის თქმის დროს, აი ამ პერიოდში დაესწროს თავად ადამიანი, ოჯახის წევრი, ახლობელი და თავადაც იყოს ჩართული ამ ყველაფერში. დიახ, აი ამაზე არის საუბარი, სწორედ რომ რაღაც ისე მაგიურობა და საკრალურობა, ნუ რაღაც მომენტში აქვს მსახურებას, მაგრამ რომ ის თავისთავად მოქმედებს პიროვნებებზე, მაგრამ ჩვენი კურნება და ჩვენი სულიერი ფერისცვალება ხდება მაშინ, ჩვენ როდესაც მივალთ, გადავდგამთ ამ ნების ტაძარში მივალთ, მოძღვარში ხვდებით, მსახურებაში ჩავერთვებით, ვიქნებით ყურადღებით ახსილები, რომ თითოეული სიტყვა მოვისმინოთ, რაც უკავშირდება ჩვენი მიცვალებულების ცხონებას. Რა თქმა უნდა, ეხლა თუ სხვა გზა არ არის და ადამიანს რაღაც შეიძლება ისეთი არ კონდეს დრო და მოუცლელი იყოს კონკრეტულ სიტუაციაში, შეუძლია ესეც გააკეთოს, მაგრამ უფრო მეტი და უფრო ღირსეული ნაბიჯი ის იქნება, რომ მედება, რომ ადამიანი დაესწროს ამ მსახურებას. თვითონ ჩვენ სასულიერო პირებიც ვძლიერდებით მაშინ, ლოცვაში, როცა აი მართლა გულწრფელი არის ჭირის უფლების დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ და გარდაცვლილი ახლობლის მიმართ. აი ეს პანაშვიდი ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და სასარგებლო მიცვალებულის სულის, რომ ჯერჯერობით რომ შენ მიდიხარ და შენ ძლიერდები. მეორე ის რომ ლოცვა აღევლინება და ნუ ეს კავშირი ეკლესიას ერთსა და ბერს შორის, ანუ ღვთაელი და ერისკაცი ერთობლივად ლოცულობს. Და კიდევ ხა თუ არის ესეთი თქვა მიმართულებაც, რომ ადამიანს შეუძლია საკურთხი მოამზადოს და აი ეს ლუკმა თქვა შეწიროს ტაძარს. და ესეც ერთგვარი შესაწირის ფორმა არის. ანუ ორნაირი შესაწირი არის ამ შემთხვევაში, ერთი ლოცვითი და მეორე ეს მოწყალების გაღება ერთგვარი. თუმცა აუცილებლობას აწარმოადგენს თქვა საკურთხის მომზადება. შეიძლება ადამიანმა თქვა ეკლესიაში მივიდეს და დაალაგოს ეკლესია, ან რაღაც თქვა დაასუფთავოს მამაოს უთხრას, რომ აი მე ესა და ეს შემიძლია და აი მინდა რომ ეს გავაკეთო ჩემი მიცვალებულის სახელზე. ზოგ ჩვენ ნუ დაკონკრეტდებით, რომ აი ადამიანს თქვა ზეთი ღვინო მარილი უნდა თქვა მივიტანოთ ტაძარში. შეიძლება სხვა რამე გავაკეთოთ, ან შეიძლება ისე ავდგეთ და იმ მამაოსთვის ვილოცოთ. Ну ამრავი რაღაც ესეთი ფორმა არსებობს შესაწირის გაღების და ეს ყველაფერი შეეწევა, რა თქმა უნდა. მიცვალებული სულსა. დიახ. მამა დავით, რამდენიმე დღის წინ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ცრურწმენებთან დაკავშირებით. რამდენად შესაძლებელია ჩვენი ცრურწმენით არცოდნით ვავნოთ მიცვალებულთა სულებს, ოდესაც ვუკავშირებთ ამა თუ იმ წესს და ტრადიციას ეკლესიის სახლს. შეუცნობლად. საერთოდ აი ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ, ცრურწმენებზე რომ არ ვისაუბროთ. აი როგორიც არის მაგალითად მიცვალებულთა მოხსენების დღეებში ტაძარში წასვლა, მოწყალების გაღება, ყველაფერი კარგია, მაგრამ საბოლოოდ ცხონებისთვის გამსაზღვრელი რა არის? თუ კი ადამიანი დადგება ქრისტეს გზაზე და დაიწყებს მსვლელობას ღმერთთან შესახვედრად, ჩვენ ამის გარდა ყველაფერს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ქრისტეს გზაზე მსვლელობა ეს არის უარყოფა საკუთარი თავისა, უარყავ შენი თავი და გამომყევი მე. თუ შენ თავს არ უარყოფ, ქრისტეს ვერ გაყვები შენ და ადამიანები ვირჩევთ ძალიან ხშირად ისეთ გზებს და ისეთ საქმეებს, რომელთაც თითქმის შედეგი არ აქვთ ხოლმე. ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა პანაშვიდი დიდია, წირვაზე დასრება დიდია, მაგრამ თუ ჩვენ თვითონ არ გახდი მაზიარებელი და არ გადაწყვიტე, რომ აი მე გავხდები ჭეშმარიტი ქრისტიანი, ესე სტაბილურად დავიწყებ წირვებზე სიარულს, ლოცვას, მარხვას და ყველაფერს გავაკეთებ, რასაც მავალებს ეს ეკლესია, აი მაშინ ნამდვილად ესე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ყველა ახლობლის სული ყველაზე ბოლო ვადა როდესაც არის ეს მეორედ მოსვლის ჟამი, როცა საბოლოო განკითხვა იქნება და არწმუნებული ვარ იქნებიან უფალთან. იმიტომ რომ ჩვენი ქრისტიანობა და ქრისტეს გზაზე მსვლელობა არის
ძალიან დიდად გამსაზღვრელი ყველა ჩვენი ახლობლის ცხოვრებისთვის და გადარჩენისთვის და დანარჩენი ხა ეს სრულწმენები რომ არ ვიცი უამრავი არის ეხლა უამრავი რომელთა ჩამოთვლად შორს წავიყვანს აი რომელზე შეიძლება კონკრეტულად ვისაუბროთ არ ვიცი თქვენ თუ რომელიმე გადახსენდებათ არ ვიცი აი ეს ისა შესაძლებელია რომ მიუღებელიც იყოს თუ არის აი რა ჩვენ ჩამოთვალეთ ამათ გარდა ყველაფერი შეიძლება იყოს სრულწმენა აი ჩვენ 4 სახის მსახურება ძირითადად წირვაში მოხსენება პანაშვიდი პირადი ლოცვა და მოწყალების გაღება იდეები შეიძლება იყოს რაღაც ისეთი რაღაცები, მაგრამ ძირითადად ეს 4 არის და ამათ გარდა ყველაფერი მით უმეტეს არც წმინდა მამათა მოძღვრებაში წერია, არც თანამედროვე პრაქტიკა არის ეკლესიის ხომ ზეპირი გადმოცემა არც ბიბლიაში წერია და არც მოძღვრებისგან არ გვისწავლია, ну რაღა უნდა იყოს მეტია, ну რა თქმა უნდა პირველ რიგში მივიდეთ და ჩვენი თავი ჩავაბაროთ უფალს. ჩვენი თავი შევწეროთ ქრისტეს და ეს გავაკეთოთ ჩვენი მიცვალებულისთვის. დაუკავშიროთ ჩვენი ახლობლის გარდაცვალებაზე. ნახეთ, ეხა ჩვენ შეიძლება ზეთი მივიტანოთ, მარილი მივიტანოთ ეკლესიაში, ყველაფერი კარგია, მაგრამ შენ რომ შენი გარდაცვლილი ახლობლისთვის საკუთარ თავს მიიყვან ეკლესიაში და დარჩები როგორც ეკლესიის მსახური ეკლესიაში. თქმა უნდა, ოჯახიც ყავს, საქმეებსაც აკეთებ, მაგრამ ეკლესიაში დადიხარ, აი ეს არის ყველაზე დიდი შესაძლებელი. საკუთარი თავის მიცნა ღვთისადმი. შაბათს არის ბოდიში შეგაწყვეტინე სოფიო. შაბათს არის მიცვალებულთა მოხსენიების დღე, ეგრეთ წოდებული დიმიტრის შაბათს, რასაც ვეძახით. აი, რას ნიშნავს დიმიტრის შაბათი, ესეც რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს. ნუ ესეთი დღეები არის დადგენილი ეკლესიაში. საერთოდ ქართველებს ძალიან გვიყვარს მიცვალებულთა მსახურებები. ჩვენებურად ყველა გამოხატავთ ამას, ოგი ისე, ოგი ასე, ვისაც რა წმენა აქვს იმის მიხედვით. და განსაკუთრებული ჩართულობა არის ხოლმე ისე ოფიციალურ დადგენილ დღეებში, დღეებზე, როდესაც არის მიცვალებულთა მოხსენება. რა თქმა უნდა, ჩვენ ნებისმიერ დროს შეგვიძლია მიცვალებული მოიხსენიოთ. არც ერთი დღე არ არის ისეთი, რომ ჩვენ არ შეგვეძლოს მიცვალებულის მოხსენება, ისე როგორც მაგალითად ნათლობა. და ერთ-ერთი ესეთი დღე, დადგენილი დღე, რომელიც დიმიტრი შაბათად არის წოდებული, არის ეხა შაბათს რომ იქნება მიცვალებულის მოხსენება, რომელსაც თავისი ისტორიული საფუძველი აქვს. მე-14 საუკუნეში რუსეთსა და ოქროს ურდოს შორის მოხდა ბრძოლა კულიკოვის ველზე, რომელსაც ხელმძღვანელობდა დიმიტრი დონელი, ცნობილი რუსი წმინდანი და ნუ ამ ბრძოლაში რუსებმა გამარჯვებას მიაღწიეს და ბრძოლის ველზე, რომელი მეომრებიც აღესრულნენ მათი სულების მოსახსენებლად დიმიტრი თესალონიკელის ხსენებასთან ახლოს, ნუ ნოემბრის პირველი შაბათი ახლობით ესე არის ხოლმე, დაწესდა მიცვალებულთა მოხსენების ხე, ნუ დიმიტრი შაბათი ესე დაერქვა და პირველი პანაშვიდი ზღვადაშორის გადაიხადა იმ დროს ასეთვე, რა თქმა უნდა, თანამედროვეობის წმინდანებს ვადა არ გასდით, დიდმა წმინდანმა, წმინდა სერგი რადონეჟელმა და ნუ ესე წმინდანების მიერ მოხდა ამ დღის დაწესება და როდესაც ჩვენთან იყო ეს რაღაც ну непсит ту унеблиет შემოსვლა ну რუსული წესების საეკლესიო წესების ну ჩვენთანაც შემოვიდა ეს მიცვალებულის მოხსენების დღე და ну ისეთ ჩვენ სხვა დღეებიც გვაქვს დიდი მარხვის თქვა მეორე მესამე მეოთხე შაბათი თომას კვირის სამშაბათი სულის სულთმოფენობის სულის შაბათს რომ ეძახით და ამ პერიოდში სხვადასხვა არ იყო მიცვალებულთა მოხსენება და ამასგან ამანაც განაპირობა ის რომ ესე ძალიან ავიტაცეთ ჩვენ აი ეს დღე და ალბათ უფრო ის იქნება, ну, კარგი იქნება, რომ ჩვენ თვითონაც დავადგინოთ ერთი ისეთი დღე, რომელსაც დაუკავშირებთ უამრავ იმ ადამიანს, რომლებიც გმირულად აღესრულნენ. ან ყველა ქართველი, თქვათ, გმირის თუ არაგმირის თუ ზოგადად ყველა საქართველოსი დაბადებული მართლმადიდებლობით აღსრულებულის სულის მოსახსენებელი დღე. Ну, ალბათ მომავალში ეს გაკეთდება, მე ვისურვებდი ყოველ შემთხვევაში ამას და ყოველს უნდა გვახსოვდეს ალბათ მამდავთ რომ არ არის აუცილებელი რაღაც კონკრეტული დღე რომ მაინც და მაინც მაშინ გავხსენოთ ჩვენი მიცვალებულები ალბათ მაგრამ მაინც რომ ველოდებით ამ კონკრეტულს თორემ ახლა ეკლესია ყოველ დღე ღია არის ჩვენს ჩვენი ტელეფონი არ ეთიშება თქვათ რომ შეიძლება ტაძარში არ დავხვდე ვინმეს იქაც გამოკრული გვაქვს ნომერი დაგვიკავშირდნენ და ჩვენ არავის არაფერზე ვარს არ ველოდებით ავდივართ საფლავებზე
სახლებში უმეტესად ვაგებთ წეს, მესამე დღე, მეცხრე დღე, მე 40 დღე წლის თავი, არ ვიცი აი. გამალებით ვკითხულობთ ფსალმებს 40 დღის განმავლობაში და შემდგომ თითქოს რატომღაც წვეთ, თითქოს შემდგომ აღარ ესაჭიროება ჩვენ გარდაცვლილის სულს უბრალოდ. აი, რაზეც საუბრობთ ჩვენ, რომ თვითონ ადამიანი უნდა მივიდეს ეკლესიაში. მოწყალების გაღება და ასე შემდეგ. ხარა და ეს ყველაფერი რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენ გარდაცვლილის სულებისათვის, ხო? დიახ და აი, როგორი მოწყალი არის უფალი, რომ ისე იგი არც ეს რელიგიაში არ ხდება ესეთი რამე. ჩვენ ისეთი წმინდანები ყავს, რომ მათ უფალს რომ მათ უსოდობი არ მიეტევებინა, ისინი დღეს წმინდანები არ იქნებოდა. აი პეტრე მოციქულმა, რომელიც ამდენი სასწაული ხილა მაგალითად სამჯერ უარყო, ხო? მაგრამ უფალმა მიუტევა მას. იგივე პავლე მოციქული ქრისტიანებს დევნიდა და როგორც თავად ამბობს, ჯერმჩინებელი იყო სტეფანეს მკვლელობაში. ჩვენ ყავს ავაზაკი, რომელიც პირველად შევიდა სამოთხეში. მარიამ ეგვიპტელი, მოსე შავიდა, აი რამდენი წმინდანი ისეთი, რომ რომლებაც მოინანიეს და ღმერთთან დაიმკვიდრეს მარადეული ადგილი და აი ეს ღვთის გულმოწყალება გრძელდება გარდაცვალების შემდეგაც, ხომ? ვინიცობა ადამიანმა ვერ მოასწროს ინანულის ნაყოფის გამოღება, მადლის მოხვეჭა, რომ ქრისტესთან მკვიდრობდეს მარადეულად, აი ეს 40 დღე არის განსაკუთრებული მოხსენიების დღეები და ამას აქვს ძალიან დიდი ტრადიცია წმინდათა ცხოვრებაში, საეკლესიო ისტორიაში, რომ 40 დღე ჩვენ ყოველთვის განსაკუთრებულად ვგლოვობდით მიცვალებულს. მაგრამ 40 დღის განმავლობაში რომ ილოცებ, ტაძარში ივლი, გააკეთებ თქვათ შეკვეთილ წირვებს თუ რისი სურვილი და საშუალებას გაქვს შეზღუდული, არაფერში არა ვარ ჩვენ. აი ამის შემდგომ მე 40 დღის შემდეგ, ანუ 41 დღეს ჩვენ უნდა გქონდეს აბსოლუტური დაჯერება იმისა, რომ უფალმა აცხონა ჩვენი მიცვალებული. ჩვენ თუ ეს არ გჯერავს, რომ ამდენი ლოცვა შედეგს არ გამოიღებს, ისე იგი ჩვენ მოჩვენებითი იყო ეს ყველაფერი. და აი ეს რო არის 11 დამოკიდებულება ხომ? არის ხომ ძალიან ხშირად, რომ ადამიანი აი 40 დღიან ამ გლოვას აგრძელებს, თქვა 41, 42 დღეს, ხანდახან არასწორი არის ხოლმე და უკავშირდება ჩვენს ურწმუნოებასაც, გარკვეულწილად. მე ინდივიდუალური, რა თქმა უნდა, ყველას დამოკიდებულება მიცვალებულთან, მაგრამ ძირითადად ჩვენ 40 დღის შემდეგ უნდა ჩავერთო ჩვენს საქმეებში და დაჯერება უნდა გქონდეს, რომ ჩვენი მიცვალებული სული ცხონდა და აი მამა გაბრიელს რომ აქვს ნათქვამი, რომ 12 შეკვეთილ წირვა შეუძლია ადამიანის სული ჯოჯოხეთიდან ამოყვანო, აი აქ რაზე არის საუბარი უფრო მეტად. ამასაც განმარტება სჭირდება. როგორ შეიძლება შენ ადამიანი თქვათ დაესწრო და ეზიარო თქვათ 12 წირვაზე და ამის შემდგომ შენ ზურგი შეაქციო ეკლესიას, ხომ? ეს უკვე იმხელა მიჯაჭულობა და იმხელა მიზიდულობა და იმხელა ერთობა წარმოჩდება ამ დროს ეკლესიასთან და ქრისტესთან, რომ დარწმუნებული ვარ, არც ერთ ადამიანს არ გაუჭდება იმის სურვილი, რომ არ შემდგომში არ მივიდეს ეკლესიაში და არ ეზიაროს. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. განსაკუთრებით წლიდან წლამდე აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე ვახერხებთ ხოლმე ადამიანები, ოჯახის გარდაცვლილ წევრებს მივეახლოთ ასე ვთქვათ საფლავთან. რამდენად მნიშვნელოვანია საფლავზე ხშირად მოახერხოს ადამიანმა გარდაცვლილი ოჯახის საფლავზე გასვლა და მიაგოს პატივი გარდაცვლილ წევრს ოჯახის? ძალიან აქტუალური და საინტერესო შეკითხვა არის და ამ ჩვენს ღვაწლს, რომელიც უკავშირდება საფლავზე გასვლას, შესაბამის მიმართულება შეირდება. რა თქმა უნდა, ამას უეჭველად ექნება ხორციელი მხარე, ან მატერიალური მხარე, რომ ჩვენ უნდა მოვაწეს როგორც საფლავი, უნდა გავწმინდოთ იმ ბალახებისაგან. ჩვენ მივდივართ, სანთელს ვანთებთ, გამოხატავთ ჩვენს კივილს მათი განშორების გამო, უნდა გვახსოვდეს, რომ განშორება დროებითია, მაგრამ ყველაზე მთავარი ჩვენ უნდა გვავიწყდება, რომ ჩვენ ვართ ლოცველები, ჩვენ ვართ მღვდლები. ნუ ვიტყვით იმას, რომ მარტო მღვდელმა უნდა ილოცოს. იმ მღვდლის ლოცვის დროსაც ჩვენ უნდა ჩავერთოთ ამ ლოცვაში, ხომ? ჩვენ უნდა დავუყაროთ მსახურებასთან ჩვენი სულიერი კავშირი. როგორც მოგვიწოდებ ჩვენ ახალი აქმა, თქვენ ხართ სამღვდელო ერი, რაც ყველაზე მეტად გულისხმობს ლოცვას და ძალიან იშვიათია ესეთი შემთხვევა, რომ ჭირის უფალი გადიოდეს საფლავზე და იქ ლოცულობდეს, მაგალითად დაიჭიროს ფსალმონის წიგნი, რაღაცა სხვადასხვა მიცვალებულის ლოცვა და იქ ილოცოს. აი ყველაზე დიდი სულიერი კავშირი სწორედ აი ამ დროს ხდება ჩვენსა და გარდაცვლილ ადამიანს შორის, როცა ჩვენ მათთვის ლოცულობ და ეს ლოცვა არის საფლავზე. მე ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ყველა ადგილას შეგვიძლია პანაშვიდის გადახდა, მაგრამ მე როდესაც საფლავზე ვდგავარ და ლოცულობ იმ მიცვალებულისთვის, მეც ძალიან დიდად ვძლიერდები. საფლავი არის უწმინდესი ადგილი, საიდანაც მეორდმოსთვის ჟამს ყველა მიცვალებული აღდგება მკვდრეთით. და ჩვენ ხომ არ ვიცით ეხა ვინ უფალთან არის და ვინ თქვათ არ არის უფალთან,
და ai ჩვენი გარდასული ახლობლების უმეტესობა დარწმუნებული ვარ უფალთან არის და ჩვენ ამ საფლავზე მივდივართ და ლოცულობთ. Ai ვინც სასოფელში არის ეს მინდანია უკვე და ისინი ჩვენ გვეხმარებიან და ჩვენ მათ ვეხმარებით რა და მოკლედ საფლავზე გასვლას და ლოცვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რთულ თემაზე დავიწყეთ დილიდანვე საუბარი, თუმცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ მენგან მამადავით. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და გემშვიდობებით. შევახსენებ მაყურებელს სხვის უბანში მდებარე ყველა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი დავით მეკობიშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.